რამდენიმე დღის წინ პრეზიდენტად რომ მუშაობს იმ მიხეილ ყაველაშვილმა, იმ კაცმა მიხეილ ყაველაშვილმა თქვა ბრძანა შემდეგი რამ იტალიაში ყოფნის დროს ჩვენ შევხვდით ჯერ ერთი JDV-ს და მართლაც შეხვდნენ JDV-ს, შეხვდნენ გადაეკვეთნენ 20-22-25 წამით და მე უკვე სახელმწიფო მდივან მარკო რუბიოსაცო და მასაც განა არა გადაეკვეთნენ ტელეფონში ვიტყვი ასე. ამ უკანასკნელს ყაველაშვილის ვერსიით უთქვამს დაახლოებით კი არა ზუსტად შემდეგი. ურთიერთობის არევა საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის წინა ადმინისტრაციის ბრალი იყო. წინა ადმინისტრაციამ გააფუჭა ურთიერთობები შტატებისა საქართველოსთან. რამდენიმე დღის წინ ჩვენ შევიკრიბეთო, იგულისხმება რომ რუბიო შეიკრიბა თავის გუნდელთან ერთად, თანაგუნდელებთან, სტაფთან, ან შესაბამის კომპეტენტურ პირებთან ერთად და გადაწყვეტილებას საქართველოსთან დაკავშირებით უახლოეს ხანებში მივიღებთ და მოგიბრუნდებით. და ყაველაშვილი ამას რაღაც სიამაყით ყვება, გვიამბობს, გვაიმედებს. ამბობს რომ საქართველოსთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებული შტატები ჩამოყალიბდება პოზიტიურად, იგულისხმება ქართული ოცნების ხელისუფლება და ურთიერთობები არათუ განახლდება, არამედ დარესტარტდება და ახალ სიმაღლეებზე ავა. ჯერ თქვენგანი მეტყვის რომ ყაველაშვილმა იცრუა, ყაველაშვილმა გაგვაცურა, ყაველაშვილმა მოიტყუა, მაგრამ მე გეტყვით რომ ეს არ არის თლად ტყუილი, უბრალოდ ინტერპრეტაცია, როგორითაც გაგვაცნო მიხეილ ყაველაშვილმა მარკო რუბიოს ნათქვამი, სხვა გვარია, საოცნებოა, ოცნებას რომ აწყობს იმგვარია და არ ასახავს რეალობას. მაღალზე მაღალი ალბათობით რუბიო მართლაც ელაპარაკა მიხეილ ყაველაშვილს 20 წამით, კვლავ ვიმეორებ 40 წამით, თუ გნებავთ ასე ვიტყვი, წუთ ნახევრი, თუ გნებავთ თქვათ ასე, ანუ 90 წამით და სწორედ ის უთხრა, რასაც ყაველაშვილი გვეუბნება. ოღონდ თუ კონტექსტში ჩავსვავთ ამ ყველაფერს, უნდა ვთქვათ, რომ მარკო რუბიოს სავარაუდოდ ნათქვამი აქვს შემდეგი. საქართველოსთან დაკავშირებით ჩვენ ვიმსჯელეთ და საქართველოსთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას მივიღებთ. ეს არ ნიშნავს და არც შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ ქართული ოცნების მიმართ ვაშინგტონი იქნება კეთილგანწყობილი, როცა იქნება მასში. შეუძლებელია ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებამ არ იცოდეს იმის თაობაზე, რაც ჩაიდინა იმ ამბების, ფაქტების თაობაზე, რაც ჩაიდინა ამდენი ხნის განმავლობაში ქართულმა რუსულმა ოცნებამ საქართველოში, არ ღვიარა ადამიანის უფლებები, უღალატარა ქართულ სახელმწიფოს, უღალატარა ქართული სახელმწიფოს დასაბოლურობას, გამოიყენა რა ქიმიური იარაღი, მაღალი ალბათობით, შეეწინააღმდეგარა დასავლეთს, მათ შორის შეერთებულ შტატებსაც გაგიკვირდებათ და არ გაგიკვირდებათ, რასაკვირველია. წავიდა რა ევროკავშირის წინააღმდეგ, რომელიც შესაძლოა ამერიკის შეერთებულ შტატებს დიდად არ ეპირკნავება, ბოლო პერიოდია ტრამპის ადმინისტრაციის პირობებში, მაგრამ ევროკავშირი მაინც მისი პარტნიორია. და შეუძლებელია მარკო რუბიომ არ იცოდეს, რომ დაახლოებით 10 თვის წინ ნაჩალნიკმა ყაველაშვილისა ბიზინა ივანიშვილმა არც მიიღო კონვერტი, რომელშიც იყო წერილი მარკო რუბიოსის სწორედ ივანიშვილისა თვის თუ ივანიშვილისადმი და რომელშიც მაღალზე მაღალი ალბათობით ეწერა რა უნდა გააკეთოს საქართველოს ხელისუფლებამ, ქართულმა ოცნებამ, ან პერსონალურად ბიზინა ივანიშვილმა და შეუძლებელია არ ეთქვათ ამ ხნის განმავლობაში შესაბამის პირებს, სწორედ მარკო რუბიოსათვის, რომ ბიზინა ივანიშვილმა უკან გამოატანა წერილის ამტან ელჩს, მიმტან ელჩს ეს წერილი და გაბრუნდა ეს წერილი მაღალი ალბათობით სწორედ ვაშინგტონში. და არ იყოს ამაზე შემომწყრალი, გაჯავრებული, გაბრაზებული, თუ გნებავთ ასე ვიტყვი, გაყბირვებული, თუ გნებავთ ამასაც დავამატებ. ამიტომ ყაველაშვილი კი არ ტყუის მაინც და მაინც. არამედ ყაველაშვილი ოცნებისთვის, ბიზნესთვის, სასარგებლო ინტერპრეტაციით გვთავაზობს სიტყვას აზრს
მარკო რუბიოსი. ყაველაშვილი ამბობს, რომ ვაშინგტონსა და თბილისის შორის ურთიერთობები გამოსწორდება, ვაშინგტონი იქნება ამ ურთიერთობების გამოსწორების ინიციატორი. მეორე ამბავიც მოგვახსენა, გაგვიზიარა მიხეილ ყაველაშვილმა, კერძოდ ჯეიდი ვენსთან მისი 20-წამიანი, 22-წამიანი საუბრის შინაარსის ნაწილი, კერძოდ თქვა ყაველაშვილმა, რომ ჯეიდი ვენსმა პატრიარქიც კი მოიკითხაო მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა თუ არ ვცდები, რაც მე სიმართლე გითხრათ, სიმართლე არ მგონია. მაგრამ იმ შემთხვევაშიც კი თუ ეს სიმართლეა და აქაც არ იტყუება ყაველაშვილი, რომელიც სასაკვირია ბევრჯერ იტყუება, ან ბევრჯერ არ ესმის, რას ეუბნებიან, მათ შორის იმიტომ არ ესმის, რომ ინგლისური ორი ღერი ინგლისური იცის და არა მეტი. და ასევე ქართული ოცნება ეუბნება, ქართული ოცნება ჰკარნახობს, მისი ნაჩალნიკები ჰკარნახობენ, როგორ უნდა თქვას და რა უნდა თქვას, იმასაც სულად იმეორებს ხოლმე საკმაოზე ხშირად. პატრიარქთან დაკავშირებით ნათქვამი სიტყვა სიმართლე რომ სიყოს, მე მინდა დავსვა ესეთი მარტივი კითხვა. ეს სიტყვა უნდა ვჭამოთ? ეს სიტყვაა პატრიარქის მოკითხვაა? ჯეიდი ვენსის მხრიდან თუ მიერ საქართველოს გადარჩენის საყრდენი და საფუძველი? ეს ხომ ერთწამიანი, პირდაპირ მნიშვნელობით ემოციაა. პატრიარქი მოიკითხა, მადლობა გადავუხადეთ, გასაგებია, გავიარეთ. მერე ეს რაზე მიანიშნებს, რას გამოასწორებს ჩვენს ქვეყანაში? ჩვენს ქვეყანას საშველი არა აქვს მეთქი ქართული ოცნების ხელში, ამას თუ ვიტყვი, მე მგონი არ შევსდები. აი ჩვენს მეზობლებს, სომხეთსა და აზერბაიჯანს კი უკეთესი დროება დაუდგათ, ვიდრე ჰქონდათ გარკვეული პერიოდის წინ. მათ შორის უკეთესი დროება დაუდგათ, იმიტომ რომ ხსენებული ჯეიდი ვენსი, ვიცე-პრეზიდენტის შეერთებული შტატებისა ცხადია პრეზიდენტ ტრამპის დავალებით იმყოფებოდა ერევანში და დღეს გაემგზავრება და იქნება ბაქოში. ბაქოში რა მოხდება ამასთან დაკავშირებით? კიდე ჩავწეროთ ვიდეობლოგი და კიდე გაგიზიარებთ ჩემს მოსაზრებებს, რაც შეეხება ერევანში ვიზიტს. ეს უმნიშვნელოვანესი ვიზიტია თავად სომხეთისთვის, კონკრეტულად პრემიერ პაშინიანისთვის, ანუ სომხეთის ხელისუფლებისათვის, ამერიკისთვისაც, აზერბაიჯანისთვისაც, კავკასიის რეგიონისთვისაც და ბევრი კი ფიქრობს, რომ საქართველოსთვის ეს ცუდი ვიზიტია, მაგრამ მე საწინააღმდეგო აზრი მაქვს. მე ვფიქრობ და ვარაუდობ და ასეთ ანალიზს ვაკეთებ, რომ საქართველოსთვისაც კი, რომელიც ახლა თითქოს გარიყულია და თითქოს მიტოვებულია, საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლების გამოისობით და მიზეზით, საქართველოსთვისაც კი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი და მე თამამად ვიტყვი, რომ ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც რამე ხდება კავკასიის რეგიონში ბოლო 30 წლის განმავლობაში რუსეთის გარეშე. რუსეთი აბსოლუტურად მოწყვეტილია, გარიყულია, სიტყვას გავიმეორებ, საქართველოსგან კი არა კავკასიის რეგიონიდან. რუსეთის არავინ სათვალავშიც აღარ აგრებს. ახლო აღმოსავლეთში, სირიის კონტექსტში და სირიაში 24 წლის მიწურულს განვითარებული მოვლენების გამოდა შემდეგ, ირანშიც და ახლო აღმოსავლეთში ზოგადად და კონკრეტულად ირანში რუსეთი გვარიანად დასუსტებულია და კავკასიის რეგიონშიც დასუსტებულია უკვე ბოლო 6-7-8 თვეა და განსაკუთრებით დასუსტდა სწორედ იმის გამო, რომ ჯეიდი ვენსი ეწვია ერევანს და ეწვევა ბაქოს. ეწვია ბაქოს თუ გნებავთ ესე ვთქვათ, ესე წარმოთქვათ ეს წინააღმდეგობა. რაზე შეთანხმდნენ მხარეები, ანუ სომხეთის მხარე და ამერიკის შეერთებული შტატების მხარე, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ცხადია. ამ შეთანხმებას შორის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები უზარმაზარ როლს თამაშობს ტრიპის დერეფანში, ტრამპის გზა კეთილდღეობისა და მშვიდობისა და კეთილდღეობისათვის. არის თუ არა ეს ჩვენი შუა დერეფნის განშტოების ალტერნატივა თუ კონკურენტი, ამაზეც ვიტყვი ორ სიტყვას, მერე. მანამდე კი ვიტყვი, რომ ტრიპი არის სომხეთის დეიზოლაციის
საფუძველი. ამერიკული კერძო კომპანიები განახორციელებენ ინვესტიციას როგორც სარკინიგზო მონაკვეთში, ისე საგზაო ინფრასტრუქტურაში, ისე სამოქალაქო სხვა ინფრასტრუქტურაში და აგრეთვე ამერიკის შეერთებული შტატები მაღალზე მაღალი ალბათობით ისაუბრებს კი არა განახორციელებს ამ ტრიპის დერეფნის უსაფრთხოების უზრუნველყოფა მოხდება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფოს მხრიდან თუ მიერ, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ ტრიპი მაინც ჩრდილოეთ ირანზე გადის, ჩრდილოეთ ირანზე კი არ გადის, ჩრდილოეთ ირანს ესაზღვრება და ირანი სასტიკი წინააღმდეგი იყო ტრიპის დერეფნის პროექტის განხორციელებისა. განხორციელდება პროექტი დაახლოებით 2-3 წელიწადში, მაგრამ სამუშაოები დაიწყება უკვე მალევე, ან დაწყებულია უკვე. ჩვენს კონტექსტში ჩვენ ასაკურებელია გული უნდა დაგვწყდეს იმაზე, რომ ჩვენი განშტოება შუა დერეფნისა პრაქტიკულად აზრს დაკარგულია, მეთქი ამას როგორ ვიტყვი, საქართველოს საზღვაო ქვეყანაა. მაინც, მაგრამ საქართველოს გეოპოლიტიკური ჩიხი ხდება ზუსტად ისეთი არ იქნება უარესიც კი, როგორც იყო სომხეთი წლების წინ. გასულ წელს იცით თქვენ რომ ვაშინგტონში შედგა ეს ისტორიული შეთანხმება და ხელი ჩამოართვეს აზერბაიჯანისა და სომხეთის ლიდერება. სომხეთს რასაკვირველია დიდი გამოწვევები აქვს ელის ჯერაც წინ. ეს არის მიმდინარე წელს დაგეგმილი არჩევნები და ჯეი დი ვენსი პაშინიანს ეუბნება დაახლოებით შემდეგ სიტყვას თქვენს გვერდით დგავართ. ამერიკის შეერთებული შტატებისთვის სომხეთი საკვანძო პარტნიორად იქცა კავკასიის რეგიონში. ისეთ პარტნიორად, როგორიც უნდა ყოფილიყო, ან როგორიც იყო, თუ გნებავთ ასე ვიტყვი, საქართველოს დაახლოებით 20 წლის წინ, 22 წლის წინ, 20 წლის წინ, უფრო 18-20 წლის წინ და საქართველოზე მოდიოდა ეთდებოდა ძალიან დიდი აქცენტები. საქართველოზე როგორც დემოკრატია ეს მიმართულები წინ წაწეულ სახელმწიფოს. ივანიშვილმა და ყაველაშვილს რო ჰგონია რომ შეერთებული შტატებს ეს ყველაფერი არ ახსოვს ან არ იცის, ივანიშვილმა საქართველოს ეს მისია ფუნქციაც დაუკარგა არაუნებურად, არამედ სწორედაც რომ შეგდებოდა. მეორე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც იყო მიღებული სომხეთთან მიმართებაში, ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის და ზოგადად ადმინისტრაციის, ზოგადად ხელისუფლების მიერ თუ მხრიდან იყო და არის თუ არ ვცდები 11 მილიონი დოლარის დრონების მიყიდვის გადაწყვეტილება. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი სომხეთისთვის? იმიტომ რომ სამხედრო დახმარებასაც უწევს შეერთებული შტატები. სომხეთს მათ შორის ეს სამხედრო დახმარება დრონები კონკრეტულად სომხეთს დასჭირდება ხსენებული ტრიპის, ანუ აღმოსავლეთსა და დასავლეთს შორის დამაკავშირებელი მარშრუტის დერეფნის დაცვისათვის. 11 მილიონი ბევრი არ არისო, ბევრი იყვის, მაგრამ დრონებისათვის საკმაოდ დიდი თანხაა, ისიც რომ ეს უპილოტო საფრენის საშუალებები დიდად ძვირი არ ჯდება, დიდად ბიუჯეტიანი არ არის. მესამე, ამერიკის შეერთებულმა პაშინიანმა შეთანხმება გააფორმა შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტთან სამოქალაქო ბირთვული ენერგიის სექტორში თანამშრომლობის საუბარზე. სააგენტო DPA-ის შეფასებით ეს მილიარდობით დოლარის ოდენობის შეთანხმება არის ნიშანი იმისა, რომ შეერთებული შტატები შედის უწინ, ანუ მანამდე რუსეთის ხელმძღვანელობით მოქმედ სივრცეში. სომხეთის ერთადერთი ბირთვული ელექტროსადგურისათვის საჭირო ტექნოლოგიას სომხეთს აწვდიდა სწორედაც რომ მოსკოვი და ახლა უკვე შეერთებული შტატები ამ კავკასიის რეგიონში ამ კუთხითაც, ამ პროცესშიც, ამ ამბავშიც, ამ სფეროშიც კვიდრდება. შეთანხმება შესაძლებელს ხდის შეერთებული შტატების 5 მილიარდი დოლარის ღირებულების ტექნოლოგიის ექსპორტს, ასევე ბირთვული საწვავის კონტრაქტებს 4 მილიარდი დოლარის მოცულობით და ეს თქვა ვენსმა პაშინიანთან შეხვედრის შემდეგ. მის სიტყვებს ავრცელებს სააგენტო DPA. სააგენტო DPA მნიშვნელოვანი მედია საშუალებაა. ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს სომხეთის ნდობა საიმისოდ, რომ მას ახალი ტექნოლოგიები მიაწოდოს და წინა ჯეი დი ვენსმა და ეს სიტყვა ნდობა არის უმნიშვნელოვანესი კავკასიის რეგიონში, თუ ვინმეს ენდობა, ცხადია აზერბაიჯანსაც, მაგრამ რასაკვირველია ენდობა
ენდობა სომხეთსაც და ისევ საქართველოს უნდა გავიხსენო და ისევ უნდა გავიხსენო რომ 18 წლის წინ საქართველოს ყველაზე უფრო ნდობა გამოცხადებული ქვეყანა იყო კავკასიის რეგიონში და ახლა ყველაზე მაჩანჩალაა მეთქი ასე ვიტყვი რომელსაც პერსპექტივა არ აქვს ბიზნეს ივანიშვილის პირობებში სამხედრო დახმარების თვალსაზრისით სახით შეერთებული შტატების სომხეთს მიაწვის აგე ვაკონკრეტებ VBAT ტიპის სადაზვერვო დრონებს. სადაზვერვო როა ეს დრონები ეს მნიშვნელოვანია ჩემი მოსაზრებით. ძალიან მნიშვნელოვანია სხვა ამბავის. აი საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლება საკუთარ თავს გვაწონებს იმით და ამბობს რომ ეგრეთ წოდებული არაბული ინვესტიცია განხორციელდება საქართველოში. მე საერთოდაც წინააღმდეგი ვარ ეთნიკური კუთვნილების მინიჭების ამა თუ იმ ინვესტიციისათვის, იმიტომ რომ შეიძლება ქსენოფობიური პასაჟები გაჩნდეს ამა თუ იმ კომენტატორის სიტყვაში მოსაზრებაში. მაგრამ მაინც ქვერისდებართვით ერთი წამით გავარკვევს, ვუწოდებს ზოგადად რომ არაბულ ინვესტიციას 6.6 მილიარდი დოლარი იქნებაო, ეს არის ხმამაღალი განცხადება საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებისა, მათ შორის გობახიძისა. ამერიკის შეერთებული შტატები ტექნოლოგიების, მათ შორის მიკროჩიპების განვითარების, კი არა, მიკროჩიპების წარმოებას იწყებს სომხეთში. ეს არის NVIDIA-ს უზარმაზარი ქარხანა, ერთი ცნობით 500 მილიონი დოლარიანი ინვესტიცია განხორციელდება, თუმცა ინვესტიცია შეიძლება გაიზარდოს მილიარდ ნახევრამდე. ცოტაა თუ არა, დაახლოებით 4ჯერ თუ 8ჯერ არა, ცოტაა ეს თუ 8ჯერ 12ჯერ არა, ცოტაა ეს ეგრეთ წოდებულ არაბულ ინვესტიციაზე ნაკლებია, ცოტა ალბათ არ არის სწორი სიტყვა, მაგრამ ეს არის უმნიშვნელოვანესი ინვესტიცია. ეს არის მათ შორის მწვანე შუქის ანთება სხვა ამერიკული და არა მხოლოდ ამერიკული კომპანიებისათვის, რომ სომხეთი არის ძალიან სანდო ქვეყანა, რომელშიც აგე NVIDIA-ც კი ეს დიდი მონსტრი ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლების რეკომენდაციით განხორციელებს ინვესტიციას. ამასობაში ჩამორჩა საქართველოს კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, მაგრამ ასევე კიდევ ერთხელ უნდა დავსინოთ ისიც, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მსუყეთ შემოდის კავკასიის რეგიონში და სწვეთს ამ რეგიონს რუსეთისაგან, რუსული სივრცისაგან, ეს ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. მოდის ვიხდი, კიდევ ვიტყვი რაღაცეებს, იმიტომ რომ არ მინდა გამორჩეს. JD Vance-ის თქმით, ფიქრობს, რომ სომხეთს შეუძლია სამხრეთ კავკასიაში ეკონომიკური განვითარების მნიშვნელოვანი საყრდენი როლის ფუნქციის შესრულება, საყრდენი როლის აქტორის თამაში. ამის შესახებ ვენსმა ერევანში ოფიციალური ვიზიტის დროს ილაპარაკა, ჯერა რომ იმ ეტაპზე ვართ, როდესაც სომხეთს რეალურად შეუძლია მნიშვნელოვანი საყრდენი როლი შეასრულოს მსოფლიოს ამ რეგიონში ეკონომიკური განვითარებისთვის. პარალელურად ვენსმა და ფაშინიანმა შეერთებულ შტატებში და სომხეთს შორის ბირთვული ეს გითხარით, აზერბაიჯანში რაც მოხდება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აზერბაიჯანში მათ შორის სამხედრო ინდუსტრიაში განსახორციელებელ ინვესტიციებზე ისაუბრებს ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტი, ცხადზე ცხადია ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის ნებართვით. აი ახლა დავსვათ კითხვა, სად არის საქართველო? მე ამ კითხვაზე ცხადია იცით თქვენ, რომ მაქვს სრულფასოვანი ან მკვეთრი პასუხი მეთქი, საქართველო არ არის. და თუ ასე გაგრძელდა, საქართველო იქცევა უარეს გეოპოლიტიკურ ჩიხად, ვიდრე იყო სომხეთი წლების წინ. და მერე უკვე ვითარების გამოსწორება იქნება ფრიად რთული. იმიტომ რომ ეს ისტორიული ფანჯარა, მათ შორის კავკასიისგან თავისუფლებისა, კავკასიის რეგიონის განთავისუფლებისა, რუსეთის მარწუხებისაგან, ეს ისტორიული ფანჯარა ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში დაიხურება გარკვეული პერიოდის შემდეგ. ესეც უნდა ვიცოდეთ. და ჩვენ ვისაუბრებთ მხოლოდ იმაზე, ჩვენთვის თავარი თემა იქნება კვერცხი გაიაფთა თუ არა. მაშინ, როდესაც 5 მილიარდიანი, მერე 4 მილიარდიანი და მანამდე კი 500 მილიონიანი ინვესტიცია განხორციელდება აგე მეზობელ სახელმწიფოს სომხეთში და კიდევ დაახლოებით ამ მასშტაბის ინვესტიციები განხორციელდება ამერიკული აზერბაიჯანში. ეს იყო ჩემი სათქმელი და მე
მაინც იმედიანად ვარ და მაინც იმას ვამბობ ყოველ შემთხვევაში, რომ კავკასიის 2/13-ში ამერიკის შეერთებული შტატების შემოსვლა გვაიმედებს, რომ კავკასიის დანარჩენ 1/13-საც მართლაც რომ გადმოხედავს ეს მსოფლიოს უმძლავრესი სახელმწიფო. ნახვამდის.